ეს არის უმნიშვნელოვანესი სტრატეგიული ობიექტი, რომელიც შეემატა ჩვენს ქვეყანას და ეს ობიექტი ჩვენს საზღვაო პორტებთან ერთად, როგორც არის ფოთის, ბათუმის და შემდეგ უკვე ანაკლიის პორტები, საკვანძო როლს შეასრულებს კავკასიის და ცენტრალური აზიის რეგიონის სავაჭრო ნაკადების გაძლიერებაში. მშრალი პორტის სტრატეგიული მდებარეობა პირდაპირ წვდომა საერთაშორისო ავტომაგისტრალებთან, კავშირი ეროვნულ სარკინიგზო ქსელთან, ასევე სიახლოვე სომხეთის და აზერბაიჯანის საზღვრებთან, თბილისის საერთაშორისო აეროპორტთან, მას რეგიონის ერთ-ერთ ყველაზე ეფექტურ ლოჯისტიკურ ცენტრად აქცევს. მე მინდა მადლობა გადავუხადო ინვესტორებს, აბუ-დაბი პორტების ჯგუფს, ჩვენს პარტნიორებს არაბთა გაერთიანებული საემიროებიდან, ასევე მინდა მადლობა გადავუხადო ნორვეგიულ ვილჰელმსენ პორტ სერვის ადგილობრივ კომპანია ინვეკოს, ყველა ინჟინერს და მშენებლებს, ვინც წვლილი შეიტანა ამ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებაში. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს პროექტი არის ძალიან დიდი წინგადადგმული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნისთვის, მისი ეკონომიკური განვითარების გზაზე, ასევე ჩვენი რეგიონული ინფრასტრუქტურის განვითარებისთვის და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტად გააძლიერებს ჩვენი ქვეყნის დაკავშირებადობის ფუნქციას, სატრანზიტო ფუნქციას და უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის გადაქცევას რეგიონის ჰაბად.